Taka tulos Gaumal! Taka tulos Gaumal! Taka tulos Gaumal! Kamar coba kore lebo! Kamar coba katle lebo! Well, as long as I'm with it. Hit my love as gifted to Mr. Strong. Guess I have that work. Sakatolos or Kutres, Tavisi Ganomorably, Sibili Axe. Katliki, Oveli Kutris, Kamartian Ebeli, Ertian Sakatolos, Shemkrebida, Shemkrelia. Sitwa Sakatolos from Katlidan Bodis. Mato Uplisihe, Sam Tavisi, Intuisida at any Sionistic Marebda. Imis dasturadrom ak kat chikmneboda sakartvelos istoria. Chven dges gorshi shevikribet didi David Akhmashenevlis mier daarsebul khalakshi. Am khalaks bevri gansatseli unakhavs da bevri gasacheri gadautania. Magram dgemde mtkitset dgas. Rogorc sakartvelos etianobis chveni samshovlos gautekhobobisa da simtkitsis simbolo. Kets vikhlit tken sinashe. Ak lamazi sitqebis arts adgilia da arts dro. Kartlis gulshi dgavart, sakartvelos gulshi da es guli akhla naiarevia. Ukve 4 tseli gadis ეს იარაკი ვეღარ შუშდება. ამ ჭრილობას სული შებერით ვერ მოაშუშებ. მას არც ტკივილის გაყუჩება უშველის. ამ ჭრილობას სასწრაფოდ უნდა უკურნალოთ. Რათა პირი შეიკრას და შეხორცდეს. უყვალოდ მის გაქრობას ვერავინ დაქვირდება. დაღუპულებს ვერავინ გაგვიცოცხლებს. დაღუპულებს ვერავინ დაგვიბრუნებს. წუთიერი დუმილით პატივი მივაგოთ. Matsonas. Gulit tu gwinda, romam chrilobam, bolos da bolos piri sheikras, juer chen sheukrat piri dgesak. Chuen ertat mounakhal dalas da shezlevt patiebas. Chuen shezlevt ara marto patiebas. Ჩვენ ჩვენი ბრალის აღიარებას და მონანიების ძალას შეგვწევს. ჩვენ ქართველ დედებს კიდევ ერთხელ მოუხდით ბოდიშს. ჩვენ ვეფხისა და მოყმის შექმნელი ხალხი ვართ. ჩვენ სამძიმარს ვეთყვით ოს დედებს. დაახმარებით მათ უგზო უკლოდ დაკარგული შვილების მოძებნაში. ჩავატარებთ სამართლიან გამოძიებას. გამოვასწორებთ რისი გამოსწორებაც ჯერ კიდევ შესაძლებელია. მომავალშიც ჩვენ მხოლოდ გზას დაულოცავთ ქართულ ოსურ ოჯახს. Რომელიც ყოველთვის ბუნებრივი და ჩვეულებრივი ამბავი იყო აქ ამ ხარეში. ჩვენ ქართველებმა და ოსებმა ერთად უნდა შეძლოთ ურთიერთობის აღდგენა, რადგან ამდენი რამ გვაკავშირებს და გვაახლოებს ერთმანეთთან. ჩვენ გამოვნახავთ მის ადგომს ჩვენ ძმებთან და დებთან, ოსებთან. ჩვენ აუცილებლად აღვადგენთ მათთან ურთიერთობას. ჩვენ ერთობას გაუმარ! Ჩვენს ერთობას გაუმარ! ჩვენს ერთობას გაუმარ! დღევანდელი ვითარება შეუძლებელია დიდხანს გაგრძელდეს. არ შეიძლება ქართველი იმას შეეგუოს, რომ თავისუფლად ვეღარ ნახავს ქართული ხუროთმოძღვრების შედევრს, იკორთის ტაძარს. სადაც დაკრძალული არიან ქართველი გმირები, შალვა და ელიზბარ ბიძინა ჩოლოყაშვილი, შალვა და ელიზბარ ქსნის ერისთავები. დღეს ეს მდგომარეობა ასეთი ვითარება აგვისტოს ომის შედეგია. მე არ მიმაჩნია, რომ ომი საქართველოს დაიწყო. ჩვენ არ გადავსულართ რუსეთის ტერიტორიაზე, მაგრამ ვერსად გავექცევით იმას, რომ საქართველოს ხელისუფლებამ ქართული სოფლების დაბომბვის საპასუხოდ წამოიწყო სამხედრო მოქმედებები, ისე რომ ვერ გათვალა შესაძლო შედეგები. ეს არ შეიძლება ვინმე ახარებდეს. ხელისუფლებამ, ხელისუფლების მოქმედებები იმ ტრაგიკულ დღეებში ვერ უძლებდა ვერანაირ კრიტიკას. მაღალი თანამდებობის პირები, რომლებსაც სახელმწიფოსა და ხალხის ბედი აბარიათ, სულიად სამართლიანად იქცეოდნენ. პატივი და დიდება ყველა იმ ჯარისკაცსა და ოფიცერს, ვინც
გმირულად იბრძოდა და საკუთარი სიცოცხლის ფასად იცავდა სამშობლოს. მაგრამ უზნეობა ლამის გამარჯვებად გამოაცხადა ომი, რომელსაც 100-ზე მეტი სოფლის ოკუპაცია მოჰყვა. ჩვენ ყველამ ერთად, რაც არ უნდა მწარე იყოს სიმართლე, უნდა ვთქვათ. და როცა სიმართლეს არ გავექცევით, იმასაც ადვილად დავინახავთ, რა გზებით შეიძლება სასიკეთო ცვლილებების მიღწევა. ჩვენ უნდა შევძლოთ და მოვიპოვოთ ჩვენი სტრატეგიული პარტნიორების, ამერიკის შეერთებული შტატებისა და ევროკავშირის ქვეყნების, ასევე საერთაშორისო ორგანიზაციების უფრო ქმედითი მხარდაჭერა. ასეთ მხარდაჭერას კი მხოლოდ მაშინ მივახსებთ, როცა საქართველო რეალურად დაადგება დემოკრატიის მშენებლობის გზას. დემოკრატიას ჩვენი ქვეყნისათვის საცოცხლო მნიშვნელობა აქვს და ჩვენ ამას აუცილებლად დავამკვიდრებთ. ჩვენ აუცილებლად დავიწყებთ პირდაპირ დიალოგს ჩვენ ძმებთან. გამოვიყენებთ სახალხო დიპლომატიას, გამოვნახავთ საერთო ინტერესებს და ამას დაეფუძნება ჩვენი სამომავლო ურთიერთობები. ყველამ კარგად იცის, როგორ აკავშირებს ადამიანებს ერთმანეთთან საქმიანი ურთიერთობები და საერთო ინტერესები. ამის მაგალითად ერთნეთის ბაზრობა საკმარისია. ამ ბაზრობის წყალობით წლების წინ ქართველებმა და ოსებმა შეძლეს ურთიერთობის აღდგენა და ეს ურთიერთობა ბუნებრივ კალაპოტს უბრუნდებოდა. ამ ადგილზე ისინი არა მარტო ხვდებოდნენ ერთმანეთს, არამედ საერთო ბიზნესში ჩაებნენ და საქმესაც ერთად უძღვებოდნენ. მაშინ მათ ქართველებმა და ოსებმა თავიდან აღმოაჩინეს, რომ თურმე ერთმანეთი ძალიან შირდებოდათ. კონფლიქტის მშვიდობიან ვიმეორებ, მშვიდობიან მოგვარებაზე ოდნავ მაინც რომ ეზრუნა ხელისუფლებას, ასე დაუფიქრებლად, ასე ხელაღებით არ დახურებდა ერგეთის ბაზრობას. ერგეთის ბაზრობის დახურვა ჩვენი ხელისუფლების უგუნური პოლიტიკის შედეგია, რადგან იქ, სადაც 8 წლის განმავლობაში ქართველებსა და ოსების საერთო სავაჭრო დახლები იდგა და სავალუტო ჯიხურები მუშაობდა, ახლა რუსული სამხედრო პოსტია. ამ შეზღუდვის გამოსორება მარტო ჩვენ არ შეგვიძლია. ჩვენ ხელისუფლებაში მოსვლის შემდეგ კანონის ფარგლებში ლეგალურად აღვადგენთ ერგნეთის ბაზრობას. ჩვენ ყველაფერს გულდაზმით გავითვლით და ყველა რისკს გავითვალისწინებთ. ჩვენ მიგვაჩნია, რომ ამ ბაზრობის აღდგენით გამყოფი ხაზის სხვადასხვა მხარეს მცხოვრ ადამიანებს შორის მდობის აღდგენაც დაიწყება და ურთიერთობებიც ერთხელ და საბოლოოდ დალაგდება. ჩვენ არა ერთხელ თქვით და აქაც მამაღლა განვაცხადებ: საქართველოს დასავლური ორიენტაცია, ინტეგრაცია ევროკავშირსა და ნატოში არის ჩვენი სტრატეგიული არჩევანი, რომელსაც ალტერნატივა არ აქვს. მაგრამ ჩვენ ვერ ავარჩევთ ჩვენს მეზობლებს. ჩვენ მიუხედავად ყველაფრისა მოგვიწევს რუსეთთან ურთიერთობის ნორმალიზება. ფიქრობ, ხელისუფლებაში ჩვენი მოსვლის შემდეგ ჩვენ შევძლებთ ქართული პროდუქციის რუსულ ბაზარზე დაბრუნებას. რუსეთის მიმართ ჩვენი პოზიცია იქნება კორექტული, მაგრამ პრინციპული. განსხვავებით ამ ხელისუფლებისაგან, რომელიც უპრინციპულოა და არაკორექტული, ჩვენ აუცილებლად გამოვძენით საერთო ენას აფხაზებთან და ოსებთან. ჩვენ გვაქვს ამის რესურსი და ეს ითის ხელისუფლება. ამ მხრივ ჩვენი მიზნები და ამოცანები მთლიანად ემთხვევა საერთაშორისო თანამეგობრობის მიდგომებს. სწორედ ესაა, რომ აღიზიანებს ხელისუფლებას და აქედან იღებს სათავეს ჩვენი კოალიციისა და პირადად ჩემსკენ მომართული ცილისწამებების ნიაღვარი. ამ დროს ხელისუფლება არაფერს აკეთებს იმისათვის, რომ ოდნა მაინც გაუმჯობესდეს ხალხის მდგომარეობა. უმძიმესი მდგომარეობა ადმინისტრაციული საზღვრის პირას გამყოფი ხაზის მიმდებარე სოფლებში. იქ ისეთი ვითარებაა შექმნილ, რომ შეუძლებელი ხდება ცხოვრება, რის გამოც კატასტროფული სისწრაფით იცლება სოფლები. ბევრია ისეთი სოფელი, რომელიც მესაქონლეობით იჩენდა თავს. ომის შემდეგ ამ სოფლების საძოვრები გამყოფი ხაზის გადაღმა აღმოჩნდა და სოფელი მთლიანად საძოვრების გარეშე დარჩა. გამყოფი ხაზის გადაღმა აღმოჩნდა ყანები, ვენახები და ტყეც, საიდანაც ომამდე სოფლის მოსახლეობა შეშას ეზიდებოდა.
ახლა სოფლებში აღარც გაზია და აღარც სარწყავი წყალი. ბევრგან უკვე სასმელი წყალიც კი სანატრელი დაუხვდათ. აი ასეთი განსაცდელის პირისპირ დატოვა ხელისუფლებამ თავისი ხალხი. უკიდურესი გაჭირვება, დაუცველობა და უმედობა, აი ამისთვის არის განწირული დღეს ეს სოფლები. მე და ჩემი გუნდი ამ ხალხს პირდებით, რომ ეს უსულგულობა მალე დამთავრდება. ამ ხელისუფლების პირობებში კონფლიქტის მოგვარებას პირი არ უჩანს. კარგად გვესმის, რომ ამ პრობლემას ერთი ხელის მოსმით ვერ ჩვენ გადავწყვეტ. მაგრამ იმას ნამდვილად პირდებით, რომ გამონახავთ საერთო ენა სოსულ მხარესთან და სოფლებში სარწყავ წყალს დავაბრუნებთ. ჩვენ ამ გაუსაძლის ყოფას აუცილებლად შეგიმსუბუქებთ. უყურადღებო დარდარჩება არცერთი სოფელი, არცერთი ოჯახი. ყველა სატკივარს გავიზიარებთ და ყველა საკითხ შეძლებს და გვარად მოვაგვარებთ. ომის უმძიმესი შედეგია ის, რომ საქართველოს ათასობით მოქალაქე საკუთარი სახლიდან აიყარა და თავისავე სამშობლოში დევნილად იქცა. ერთი შეხედვით თითქოს ხელისუფლებამ იზრუნა მათზე და ამისათვის სპეციალური კოტეჯებიც კი დაუდგა. მაგრამ რა პირობებში უწევს ჩვენს თანამემამულეებს ცხოვრება, ყველამ კარგად ვიცით. უფრო მეტიც, რაც ყველაზე მეტად აღმაშფოთებელია, დევნილთათვის კოტეჯების ან ფულადი დახმარებების გამოყოფამ თავიდანვე პოლიტიკური კორუფციის სახე მიიღო. ხელისუფლება განაწილებისას ხელმძღვანელობს მხოლოდ პოლიტიკური ლოიალობის ნიშნით. ხშირად დევნილებს იძულებით ასახლებენ სოფლებში, სადაც არ არის ცხოვრებისა და საქმიანობის მეტნაკლებად ნორმალური პირობები. ათასობით დევნილი კუთვნილი სტატუსის მინიჭებას დღემდე ელოდება. კონფლიქტის ზონებსა და მის მიმდებარე სასაზღვრო ველში ბევრმა დაკარგა სოციალური შეღავათები. ერთმა დევნილმა ქართული ოცნების ბარაში ჩაწერა: ჩემი ოცნება იმდენი ქულა დავაგროვო, რომ სიღარიბის შენწეობა მივიღო. აი ესაა ჩვენი მწარე სიმართლე და ჩვენ მას თვალს გაუსვრებთ, ამას გვიდებით. ეს უნდა დამთავრდეს, ხალხო. ჩვენი ხალხის ასეთი უღირსებო ყოფა უნდა დამთავრდეს. ჩვენი ხალხის და ჩვენი ქვეყნის უღირსებო ყოფა უნდა დამთავრდეს და მეკვირდებით, რომ ყველაფერს გავაკეთებ ამისათვის. სიტყვას ვაძლევ ჩვენ ზევნილებს. ხელისუფლებაში მოსვლისთანავე ყველას დაუკანონდება ის ფართობები, რომლებშიც ახლა ცხოვრობენ, რათა მათ საშუალება ქონდეს დაგეგმონ საკუთარი ცხოვრება და მომავალი, ვიდრე დროებით დაკარგულ სახლკარს დაუბრუნდებიან. ჩვენ ყველა პირობა შეუქმნით მათ, რომ ღირსეულად შეძლონ ცხოვრება, აღარ იყვნენ ხელისუფლების შემწეობასა და მოწყალებაზე დამოკიდებული. ვეღარასოდეს ვერავინ გაბედავს, რომ მათ გარეშე მათი ბედი გადაწყვიტოს. ვეღარავინ გაბედავს დამცირებით. ვეღარავინ გაბედავს დამცირებით, შეურაცხყოფით და ცემატყებით მათ დაწიოკებას და ღამის სათევად ღია ცის ქვეშ გაკრას, როგორც ეს არაერთხელ მომხდარა. ჩვენ ამას არ დაუშვებთ. ამის სიტყვას მე გააძლევთ. ხალხის მიმართ გულგრილობა, ცინიზმი და დაუნდობლობა ამ ხელისუფლების ხელწერად იქცა. ყველას გვახსოვს, როგორ დაამცირა და აბუჩა დაიგდო ხელისუფლებამ ჩვენი ვეტერანები. ის ხალხი, რომლებმაც როცა სამშობლოს ეჭირდა, მის დასაცავად თავი გადადეს. როცა ვეტერანებმა უკიდურესი გაჭირვება და სახელმწიფოს მხრიდან სრული უყურადღებობა ქუჩაში გააპროტესტეს, ხელისუფლებამ თითქოს საგანგებოდ, სამაგალითოდ, ყველას თვალწინ ისინი შეურაცხყო და დაამცირა. აი ასეთ მაგალითს აძლევს ეს ხელისუფლება ახალგაზრდა თაობას. მაშინ როცა ღირსების მქონე სახელმწიფო განსაკუთრებული პატივისცემით ექცევა თავის ვეტერანებს, ამავე სულისკვეთებით ზრდის ის თავის მომავალ თაობას და ამით უჩენს სამშობლოსადმი ერთგულებისა და თავდაცვის განცდას. მე და ჩემი გუნდი გპირდებით, რომ სახელმწიფო განსაკუთრებულ ყურადღებას გამოიჩენს ვეტერანების მიმართ.
იქნება ეს ის მეორე მსოფლიო ომის აფხაზეთის თუ აგვისტოს ომის მონაწილე. მათი ყვაწლი დაფასდება, დაწესდება სოციალური შეღავათები და მათ ღირსეულად ცხოვრების საშუალება მიეცემათ. გაუმარ! ვეტერანთა გაცა პირდებით ჩვენ უყურადღებოდ არ დავტოვებთ სხვა სპეციფიკურ ჯგუფებსაც, რომლებიც დღეს ხელისუფლებისაგან მიტოვებული არიან. პირველი და მეორე ჯგუფის შეზღუდული შესაძლებლობების მქონე პირებს, მარჩინალ დაკარგულებსა და პოლიტრეპრესირებულებს და ჩერნობილის დაზარალებულებსაც ჩვენ აუცილებლად მივხედავთ. ჩვენ არ დავუშვებთ 2500 წელს ძალოვანი უწყებიდან დათხოვნილი მოსამსახურების დისკრიმინაციას. მათი პენსიები გადაანგარიშდება დღეს მოქმედი ნორმატივების მიხედვით. მე თქვენ გვიგებით, რომ ვეღარავინ გამოიყენებს ჩვენი ხალხის დამსჯელად პოლიციას. ვერაზდროც ვეღარავინ ვეღარ გამოიყენებს ჩვენ საყვარელ პოლიციას ჩვენი ხალხის დამსჯელად, რომელიც ამავე ხალხის სისხლი და ხორცია. სწორედ ამიტომ აქვე უნდა მიმართოთ ჩვენს პოლიციელებს. მე ბევრჯერ აღნიშნე, რომ ჩვენი პოლიციელების უმრავლესობა წესიერი ადამიანი, რომლებიც უანგარო და პატიოსნად ემსახურებიან თავის სამშობლოს და ხალხს. როგორ ჩანს, სააკაშვილი შეაშვათა ჩემმა სიტყვებმა და რამდენიმე დღის წინ პოლიციელებს მინისტრად დაუნიშნა სისასტიკი ცნობილი ახალაია. და ასე ცდილობს დათრგუნოს და დააშინოს არამარტო მოსახლეობა, არამედ პოლიციელებიც. დააკვირდით ხალხო და ნახავთ რომ სააკაშვილის ეს ნაბიჯი შეშინებული კაცის გადაწყვეტილებაა. როგორც ჩანს, მას კიდევ უფრო მკაცრი ხელი სჭირდება თავისი ძალაუფლების შესანარჩუნებლად. მას არჩევნებისათვის სჭირდება ზონდერბრიგადები, რომელთა მართვითაც ახალაი არის განთქმული. მოგმართავ თქვენ, ჩვენო საამაყო პოლიციელებო, ნურაფრის შეგეშინებათ. ეს ყველაფერი მალე წარსულ ჩაბარდება, იცოდეთ. ცოტაც უნდა გაუძლოთ ყველამ ერთად. ჩვენ ვერ გვაჯობებენ. თუ თქვენ არ შეასრულებთ უკანონო ბრძანებებს, კანონი თქვენ მხარეს იქნება და არა მარტო კანონი, სამართლიანობა იქნება თქვენსკენ. და მაშინ გახსოვდეთ, ასე ვერავინ დაგჯამნით. თქვენ ვერ მოგერევათ ვერც ერთი კრიმინალი თანამდებობის პირი. იდეკით ხალხის სამსახურში დაიცავით იგი, თქვენ ხომ სიცოცხლესაც არ დაიშურებთ მისთვის. თქვენ ამას აუცილებლად დაგიფასეთ ჩვენი ხალხი. ისე პოლიციელებს მიმართავ არ დაგავიწყდეს. ჩვენ გვახსოვს და გვემახსოვრება ის თავგანწირვა, რომელიც 23 წლის წინ 9 აპრილს გამოიჩინა მაშინდელმა პოლიციამ, როცა საკუთარ ხალხს გადაეფარა, რათა ჯარათებისაგან დაეცვა იგი. სწორედ ამის ეშინია სააკაშვილს, ცეცხლივით ეშინია. იმის რომ თუ საქმეზე მიდგება, პოლიცია კვლავ ხალხს დაიცავს. ჯოს, გაუმარ! რატომ ღაც მერაბიშვილსაც კი არენდო სააკაშვილი? შინაგან საქმეთა სამინისტრო ჩამოაშორა და პრემიერად გადაიყვანა. თუმცა არც მერაბიშვილს დაუხევია უკან სააკაშვილის არაერთი უკანონო ბრძანების შესრულებაზე. მის სახელს უკავშირდება ის განსაკუთრებული სისასტიკე, რომელიც გამოიჩინეს ძალოვანმა სტრუქტურებმა 7 ნოემბერსა და 26 მაისს. მერაბიშვილი ვერც კუშაში დახვრეტილი ბიჭების საქმეებს ჩამოირეცხავს იოლად. ახალმა პრემიერ-მინისტრმა ზარზე იმით წარმოგვიდგინა მთავრობის პროგრამა. ეს პროგრამა სხვა არაფერია თუ არა პოლიტიკური პლაგიატი. ჩვენი პროგრამების მითვისების ცდელობა.
ჩვენ შორის ერთი სერიოზული განსხვავებაა. ჩვენ დაპირებებს ყველად არ ვიძლევით. კარგად გათვლით და გაანგარიშებული გვაქვს ყველაფერი. მერაბიშვილის ციფრები კი მხოლოდ ამორჩეველთა ყურისათვის არის განკუთვნილი და მათი გულით მოსაგებად არის ნათქვამი. თუმცა ისინი ტყუილებში თავის სიძუნძეს ვერ ერევიან. ჯერ იხით აცხადებენ 1000 ლარიან დახმარებას და შემდეგ სასხვათა შორის რომ დააყოლებენ რომ ეს 20 წელზეა გათვლილი. გათვლით ნახადა ერთი ოჯახისათვის. და რა გამოდის ნახეთ, რა გამოდის? რას პედებიან სინამდვილეში ხალხს? ერთ ოჯახს წელიწადში 250 ლარს, ანუ თვეში 20 ლარს. აი ესეთი მატყუარები არიან ისინი. სამართლიანობას და სიმართლეს გაუმარ! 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 ხალხის მოსატყუებლად ისიც კი იგადრეს რომ დასაქმების სამინისტრო შექმნეს. სამინისტრო შექმნით რომ სამუშაო ადგილები არ იქნება, ეს მათ ზუსტად იციან. სამუშაო ადგილებს ბიზნეს იქნის, ჯანსაღი ბიზნეს გარემო. არადა სწორედ ეს მოსპოდა გაანადგურა სააკაშვილმა და მისმა ხელისუფლებამ, რამაც ხალხის გაღატაგება გამოიწვია. ყველას გვახსოვს ხელისუფლების მიერ დასაქმების კამპანიები. ვითომ უმუშევრობის საკომპენსაციოდ დარიგებული ფული, ტელეკამერების წინ სხვადასხვა საწარმოში, ვითომ დასაქმებისათვის პრეზიდენტის მიერ მიყვანილი უმუშევრები. გვახსოვს ლენტების გაუთავებელი ჭრა, ჯერ არ არსებული საწარმოების და დამთავრებელი საავადმყოფების ფონზე. შედეგად მივიღეთ სიღატაკის ზღვარს ქვემოთ დარჩენილი ოფიციალურად დარეგისტრირებული მილიონამდე მოქალაქე და თითქმის ამდენივე ადამიანი, რომელიც ღატაკისათვის განსაზღვრულ შემთხვევას ელოდება დღეს. ხელისუფლებამ შვენივრად იცის სადამდე მიიყვანა ქვეყანა და ხალხი და იმის მაგივრად რომ რეალურად რამე შეცვალოს, ისევ ხალხისათვის ვაში ნაცრის შეხრა გადაწყვიტა. ქართველი ხალხი დიდხანს არ ყუეს, გააღატაკეს და ახლა რასთან ბესტავი ციფრებიც არ უნდა დაასახელონ, ჩვენი ხალხი აღარ მოტყუდება. ესენი ჩვენ ხალხს არ იცნობენ. ჩვენმა ხალხმა ბევრი მოითმინა, ბევრი საპატია, მაგრამ მოთმინება და პატიება ამ ხელისუფლებამ მას სიბრიყვეთ ჩაუთვალა. და ახლაც ფიქრობს, რომ ადვილად დაიმორჩილებს. ხალხის გაბრიყვება აღარ გამოუვათ. ეს დამთავრდება და ამას ჩვენ აუცილებლად დავამთავრებთ. ახლა თავკეულ გასაჭირს როგორ მოევლება? იმას გეტყვით პატიოსნად. თქვენ პირველ რიგში პატიოსნებას იმსახურებთ, ქართლელებო. თქვენ ხომ მხოლოდ ბრძოლისათვის არ გაჩენილ ხართ, თქვენ შრომისა და საქმიანობისათვის, ძმობისა და მეგობრობისათვის უნდა გეცხოვრათ და იცხოვრებთ კიდეც, მე ამას გვირდებით. ჩვენ ყველა ყველაფერი ზედმიტვენით დათვლილი და დაანგარიშებული გვაქვს. ჩვენ ვაცხადებთ, რომ ძლიერი სოფელი ძლიერი ქვეყნის საფუძველია. ქართული ოცნებას დაგეგმილი აქვს, ააღორძინოს ქართული სოფელი და ამისათვის შექმნას 1 მილიარდიანი ფონდი. ამ ფონდის დახმარებით სოფლის მეურნეობაში დასაქმებული მოქალაქეები შეძლებენ გრძელვადიანი ხელმისაწვდომი და შეღავათიანი სესხების აღებას და ამ ფულით სარგებლობას. ქართში მეხილეობის აღორძინებას განსაკუთრებული მნიშვნელობა აქვს, თუმცა მეხილეობის აღორძინება წარმოუდგენელია გასაღების ბაზრების გარეშე.
ჩვენი ხელისუფლების უგუნურობამ გლეხი ტრადიციული ბაზრების გარეშე დატოვა და სამწუხაროდ ვერც ახალი ბაზრების გამონახვა მოხერხდა. ჩვენ აუცილებლად ვიზრუნებთ და გამონახავთ ბაზარს და გლეხს გაუსაღებელი მოსავალი აღარ დარჩება. საქართველოში წარმოებული ეკოლოგიურად სუფთა ხილი და ბოსტნეული დიდ შემოსავალს მოუტანს გლეხს, ფერმერს და მთელ ქვეყანას. ჩვენ ამას აუცილებლად გავაკეთებთ კვირდებით. სოფლის მეურნეობის აღორძინება ვერ მოხდება კვების მრეწველობისა და გადამუშავებელი საწარმოების გარეშე. ჩვენ ხელს შეუწყობთ ცირე და საშუალო საწარმოების შექმნას, ჩვენ აღარ ვიქნებით დამოკიდებული უცხოეთიდან შემოტანილ პროდუქტზე. ბაზარში კვლავ დაბრუნდება იაფი და ამავე დროს ხარისხიანი ადგილობრივი ბოსტნეული ხილი და ხორცი. საბოლოოდ კი სოფლის განვითარება საქართველოს კეთილდღეობას ჩაუყრის საფუძველს. მე სიტყვას გადლეთ, რომ ყველა სოფელს და თითოეულ ოჯახს კეთილდღეობის გზაზე დავაყენებ. ჩვენი გეგმა თავიდანვე ითვალისწინებს იმას, რომ უნდა შეიქმნას რეალური სამუშაო ადგილები. ასეთი სამუშაო ადგილების რაოდენობა ათეულობით ათასი იქნება. მეკვირდებით, რომ გაუფდება მონოპოლიური ბიზნესი. ბიზნესისათვის დაწესდება შეღავათები. უსაფრთხო გარემო ექნებათ უცხოელ ინვესტორებს, რაც ხელს შეუწყობს სამუშაო ადგილების შექმნას. ამავე დროს, რაც განსაკუთრებით მნიშვნელოვანია, ჩვენ დავადგენთ საარსებო მინიმუმის ახალ ზღვარს. ცხადი ეს ზღვარი აღარ იქნება დამამცირებელი. პენსია არ იქნება იმაზე ნაკლები, ვიდრე საარსებო მინიმუმია. სახელმწიფოების შეძენა და აღარც ბავშვებს დაშირდებათ სხვა სოფლების სკოლაში მისასვლელად ყოველდღიური მომქანცველი გზის გავლა. ყოველ სოფელს თავისი სკოლა ექნება. მასშტაბებელი იამაყებს თავისი პროფესიით, რადგან მატერიალურადაც სათანადოდ იქნება მისი შრომა დაფასებული და რეალური პროფესიული გადამზადებაც მისთვის თავისუფლად ხელმისაწვდომი გახდება. მაგრამ არც ეს ხმარა, რათა მშვიდად იცხოვროთ. თქვენი ჯანმრთელობის დაცვაზე ზრუნვა მთავარია ჩვენთვის. ჩვენი ქართული ოცნებისათვის ჯანდაცვის საქმე, რომ 20 წელზე მეტია და ჯანდაცვის საქმე, რომ 20 წელზე მეტია სამწუხაროდ უკან და უკან მიდის, ეს ძალიან კარგად გესმის. ყველამ კარგად იცით ამ ხელისუფლებამ ვითომ ახალი საავადმყოფოები აშენა, მაგრამ იქ ნისვა და მკურნალობა ისე ძვირი ღირს, პატიოსან კაცს სახკარის პასად ხშირად სახკარის პასად უჯდება. ოპერაცია და წამლებიც ისე გაძვირდა, რომ ჩვეულებრივი ადამიანისათვის მიუწვდომელია. ამიტომ ავადმყოფობა ჩვენი მოსახლეობისათვის, განსაკუთრებით კი პენსიონერებისა და გაჭირებული ადამიანებისათვის ხშირად სასიკვდილო განაჩენია. ეს უნდა შეწყდეს. ქართული ოცნება ბოლოს მოუღებს ამ უსულგულობას. ქართულ ოცნებას გაუმარ ჯოს! გაუმარ ჯოს! გაუმარ ჯოს! ყველას ექნება ყოველ თქვენგანს სამედიცინო დაზღვევა. კვირდებით ამას. ჩვენ ჯანსაღი, განათლებული, შრომელი, ღირსების თავსა და ამაყი ხალხის ხელისუფლება უნდა ვიყოთ. ჩვენ ამას მივახცევთ თქვენთან ერთად, ჩვენ ყველანი ერთად ამას მივახცევთ, მე ამას გვირდებით. ჩვენ ხელისუფლებას ეწოდინება და არასოდეს დაავიწყდება ადამიანის ფასი. ეწოდინება, რომ ყოველ თქვენგანს, ყოველ ადამიანს თვალისჩინივით უნდა გაუფრთხილდეს. ჩვენ ყველა დაპირებას შევასრულებთ, იმის სიტყვას მე გაძლევთ.
ეს ხელისუფლება რომ დამთავრდება, მის ძალაუფლებას რომ ბოლო ეღება, ამას უკვე თავად სააკაშვილიც კარგად ხედავს და გრძნობს, რადგან მისი ბოლომდროინდელი მოქმედებები ჩემი და ჩემი გუნდის წინააღმდეგ მხოლოდ გონებარეული კაცის ნაფიქრალი შეიძლება იყოს. სახელმწიფოს მეთაურები ასე არ იქცევიან. ის სანქციები, რომლებსაც სააკაშვილი ჩემ წინააღმდეგ გახორციელებს, ყაჩაღობაა ხალხო. მას არ ენაღვლება არც კანონი, არც სამართალი, არც საზოგადოების განწყობა. და რაც განსაკუთრებით ვაჩისაცემია, აღარც დასავლელი პარტნიორების აზრი აინტერესებს, რასაც ამდენხანს მეტნაკლებად მაინც უწევდა ანგარიშს. ქართო ჯგუფის დაყადაღებით და ქონების გაყიდვით სააკაშვილმა მთელ საერთაშორისო საზოგადოებას დაანახა, როგორ ებრძვის პოლიტიკურ ოპონენტს. ამ ბანკის ჩამორთმევა ვერაფერს ავნებს ჩემს კაპიტალს. ბანკი ქართო ინვესტიციაა, ეს ის პროექტია, რომელიც მე ჩემი სამშობლოსა და ხალხის ხელშეწყობისათვის განვახორციელე. ეს ბანკი მე ჩემი მოგებისათვის არ გამიხსნია. სამშენებლო კომპანიებიც ნახეთ. ბურჯი და ელიტა ბურჯი ორივე დააყადაღეს, სხვათა შორის ბურჯი და ელიტა ბურჯი, რომლებიც ასევე გაუგებარი ერთადერთი მიზეზი დააყადაღეს და შეაჩერეს. ეს ერთადერთი მიზეზი გახლდათ ის, რომ კოალიცია ქართულ ოცნებას აქირავებდა სატრანსპორტო საშუალებებს ჩვეულებრივ კომერციულ ფასებში. სხვა არავინ არ გვაქირავებს, არავინ არაფერში არ გვეხმარება, ყველა საგრძნობი აქვს ეს. მთელი ბიზნესი ყავს დაშინებული, რომ ჩვენსკენ ხელი არ გაგვიმართონ, ჩვენ ხელი არ გაგვიმართონ. სხვა კომპანიები ამას ვერ ბედავდნენ, ესენი ბედავდნენ და ესენი შეაჩერეს და დააყადაღეს. ბურჯი და ელიტა ბურჯი ძირითადად სახელმოქმედო ფონდ ქართულს დაკვეთებს ასრულებდნენ. ისინი იძულებული არიან ეს სამუშაოები შეაჩერონ. რამდენიმე მათგანს გავიხსენებ, სამუშაოებს, რომლებიც შეაჩერეს მათ ქველმოქმედების უნიკალური საკონცერტო დარბაზი, რომელიც ჩერდებოდა ურექში, ეს სამუშაოები შეაჩერეს, ამათ მოახერხეს ამით, აი ამ გაჩერებით. რეგბის რამოდენიმე სტადიონს ვაშენებდით ერთდროულად და ამის შეჩერებაც მოისურვეს. ოპერის თეატრის კაპიტალური რემონტი მიმდინარეობდა, ამის გაჩერებაც მოისურვეს. აკვარიუმს, უნიკალურ აკვარიუმს ვაშენებდით ბათუმში, ესეც აღარ აინტერესებს. აკაკი ხორავას სახელობის თეატრს ვარემონტებდით, ამის გაჩერებაც. მოკლედ, ამისთვის აღარაფერს აღარ აქვს მნიშვნელობა, ოღონდაც როგორმე ივანიშვილი შეაჩერონ და ქართული ოცნება, არაფერი მეტი აღარ აინტერესებს. ამ მეთოდებით ჩემი შეჩერება და დამარცხება შეუძლებელია, მაგრამ ამათ გათვლის უნარი არ აქვს. ყველაფერი მაგრად იქნება, იცოდეთ, მაგრად დავდგები. ჩვენი ერთად ყოფნი, ჩვენი დამარცხება შეუძლებელია, ჩვენ ვერავინ ვერ გაგვაჩერებს. სულ ტყუილია, სულ ფუჭია მათი მსვლელობები. ჩვენ ვერ შეგვაჩერებენ, ვერ დაგვამარცხებენ, რადგან ჩვენ მხარეს არის კანონი და სამართალი, რომელსაც მთელი ცივილიზებული სამყარო აღიარებს. სააკაშვილს ყველა თავისნაირი გონია. ფიქრობს, რომ პოლიტიკოსის სავარი კაპიტალი ფულია. ჩემი კაპიტალი, რომელიც დღითი დღე იზრდება, თქვენი ნდობა. რომელიც მე ჩემმა ხალხმა გამომიცხადა, ჩემი ოცრების ხალხმა, ანუ თქვენ. სწორედ ამ ბრძოლაში აუცილებლად დამარცხდება სააკაშვილი. ჩვენ გავიმარჯვებთ და სამართლიანობა აუცილებლად აღსდგება. არაფერი არ გამოუვათ, ვერაფერსაც ვერ დაგვაკლებენ. გაუმარ! სხვათა შორის, დღეს სხვადასხვა ბანკის ცესხის გამო მაინც შევეხები ამ ასობით ათას ჩვენს თანამემამულეს ზეგადაგე და სახლებიდან გამოკრემუქრება. ჩვენ სწავლობთ ამ პრობლემას და აუცილებლად გამონახავთ ისეთ გამოსავას, რომ ამ ხალხს დავეხმაროთ და ამავდროულად არც საბანკო სისტემა დავაზიანოთ.
ჩემთან ბრძოლისათვის ჩვენთან ბრძოლისათვის საკუთარ ხალხთან ბრძოლისათვის უკან აღარაფერზე იხევენ. სააკაშვილმა დაჰყო ქართული საზოგადოება, მას ყავს თავისი ჟურნალისტები, თავისი მსახიობები და რეჟისორები, მასწავლებლები. საზოგადოება დაყო ასაკის მიხედვით, ენისოდის მიხედვით და ისეთ სფეროშიც კი შეიჭრა და იქაც კი გახლიჩა ადამიანები, როგორიცაა სპორტი, სადაც გუნდურობა წარმატების საწინდარია. მან საქართველოში სპორტის პოლიტიზება შეძლო. ეს კი იმას ნიშნავს, რომ ჩვენს ქვეყანაში წესით სამაყო და სანიმუშო სპორტსმენს თავობა არასპორტული მიღწევების, არამედ ხელისუფლებისადმი ურმოჭრილი მორჩილების მიხედვით აფასებს. ეს სპორტსმენის გადაგვარებას ნიშნავს. ცნობილია, რომ პოლიტიკური ოპონენტებისა და ხელისუფლების უკმაყოფილო მოქალაქეების დასაშინებლად და დასაჩაგრავად დასაჯელად სწორედ ჯანხონით გამორჩეული სპორტმენებისაგან ქმნიან სამარცხვინო რაზმებს. თანაც ისიც ცნობილია, რომ ეს რაზმები დაუნდობლად სწორედ ხელისუფლების მიმართ კრიტიკულად განწყობილ სპორტმენებს უსწორდებიან. რასაც არ უნდა ჰპირდებოდეს თავის მორჩილ სპორტმენებს ეს ხელისუფლება, ჩვენ მათ მხოლოდ სამართლიან კანონს პირდებით და არავითარ შემთხვევაში შურისძიებას. ჩემო ძმებო და ჩემო შვილებო, ნუ ჩაიდენთ უპატიებო დანაშაულს. სამარცხვინოა, რომ 21 საუკუნეში საქართველოს ხელისუფლებამ შექმნა ჯგუფები, რომლებსაც ხალხმა ფაშისტური სპეცდანიშნულების ქვედანაყოფის სახელი ზონდერ ბრიგადები უწოდა. კიდე უფრო სამარცხვინოა ის, რომ მათი ხელმძღვანელი საქართველოს პარლამენტის წევრია. ჩვენ გავათავისუფლეთ ამ ქვეყანას ამ სამარცხვინო სენისაგან. ჩვენ მოსპორტ დაპირისპირება საზოგადოებაში. არავის მოეთხოვება ხელისუფლების ერთგულება. ყველანი ჩვენი სამშობლოს საქართველოს ერთგული უნდა ვიყოთ. ეს იქნება ჩვენი ქვეყნის განვითარების რეალური გზა. ეს არის გზა ცივილიზაციისაკენ. ჩვენ ერთხელ და სამუდამოდ დავამთავრებთ დაპირისპირებას. ქვეყანა აღარ იქნება დაყოფილი ხელისუფლების უტეხ მომხრებად და შეუპოვარ მოწინააღმდეგებად. ჩვენ საერთო ქვეყანას ავაშენებთ, სადაც ცხარეთ, მაგრამ ცივილიზებურად ვიკამათეთ ქვეყნისათვის საჭირო როგორც საკითხებზე, მაგრამ აღარასოდეს დაუპირისპირდებით ერთმანეთს ძალით. აღარასოდეს პირობა დავდოთ, აღარასოდეს დაუპირისპირდებით ერთმანეთს ძალით. აღარასოდეს გავახარებთ საქართველოს დანაწევრებისა და შინაშლობის მოსურნეს. შემოდგომაზე არჩევნებზე გელოდებით. პატიოსანი არჩევანი გავაკეთოთ და ჩვენს დავრწმუნდეთ და სოფლიოსაც ვაჩვენოთ, რომ ცივილიზებული სამყაროს ღირსეული წევრი ვართ. ჩვენ გამიმარჯვებთ. საქართველო გამიმარჯვებს, ჩვენი ხალხი, ჩვენი ქართული ოცნება გამიმარჯვებს. მე გპირდებით, რომ ჩვენს გამარჯვებას გაუმარჯოს. მე გპირდებით, რომ თქვენთან ერთად ვიბრძოლებ და არჩევნებით შევცვლით ამ ხელისუფლებას. ამ ბრძოლაში ჩვენ ერთმანეთს ჭირდებით. ჩვენ ყველანი თანამებრძოლები ვართ. მხოლოდ ერთად დგომით მოვიგებთ ამ ბრძოლას. ჩვენ წამსამ წითეთ გჯერა, რომ გავიმარჯვებთ არჩევნებში. ქართველი ხალხი გაიმარჯვებს. საქართველო გაიმარჯვებს.
ჩვენ ერთად შეგვნით უკეთეს მომავალს და ერთად ავიხდეთ ქართულ ოცნებას. დადგომა რომ შევძლოთ ყველა იმედი არის დასული მთელი ცხოვრება ვაცნებო ასაცნება ქართული ქართული ასო ქართული ასო გიჩვენ შემეგუ მომენტი დიდი ხნით სუსტა ფორმას უპასუხე პრიმილით თუ რამე მისწავლე მისწავლე კივილით საქართველოს უყვარვა ჰედი ზეთა შვილი ვითვილითი შველი ფილმი ასეა ფასე კადრები ეს ისტორი ქვაცქუეს ქონე ბასდაუნები არის ზოხდაცები დონიერ მეტროსივა სცენარის შევსვალე პუბლიკა სოხსია ყველაფერი ქართული ნამდვილი ქართული გაგება ქართული გაცობა ქართული ვისცე ქრი მოვლენა ქართული ჯორჟი ქრი ასევა ქართული ვისმის ქართული საყვარელო ხალხო, ცოტა სცენარი ამირიეს, ეს სიმღერა ცოტა ადრე ჩაუშვეს, მაგრამ არ აუშავს. სიმღერა ყოველთვის კარგია, სიმღერა ყოველთვის დროულია. მე მინდა კიდევ ერთხელ დიდი მადლობა გადაგიხადოთ აქ მოსვლისა და ერთად გომისათვის და ესეთი დიდი მუხტის ჩვენებისათვის. ეხლა მინდა წარმოგიდგინოთ შიდა ქართლის მაჟორიტარი დეპუტატები. მაჟორიტარი დეპუტატობის კანდიდატები. დეპუტატები წარმოსა, მაგრამ ნამდვილად დეპუტატები იქნებიან დარწმუნებული არ, ვისაც დავასახელებ დღეს. გორის მაჟორიტარი დეპუტატები იქნება სოსო ვახტანგაშვილი. მასაც ეძახიან. მასაც ეძახიან, ესე მითხრეს, ისე სოსო უფრო მეტ მაიცის. კარგად იცნობს ამ რაიონს, დიდი გამოცდილება აქვს კონფლიქტების მოგვარების საკითხებში. იყო შერეული საკონტროლო კომისიის წევრი ქართულ-ოსური კონფლიქტის ზონაში. მინისტრის მოადგილე კონფლიქტების დარეგულირების საკითხებში ქურთის ადმინისტრაციაში. სხვასთან ერთად აქვს მეტად საინტერესო გამოცდილება 2000 წელს ამერიკის სახელმწიფო დეპარტამენტის მიწვევით სტუმარ დამკვირვებლის სტატუსით აკვირდებოდა ამერიკის შეერთებული შტატების პრეზიდენტის არჩევნებს.
ხაშურში გვეყოლება ვალერი გელბახიანი, ცნობილი ბიზნესმენი. ხაშური. გელბახიანი გახლავთ საჩხერელი კაცი, თუ ახლავთ და აი როგორ ამერია, მაინც საჩხერე რაც მშობა. ვალერი გელაშვილი გახლავთ და არაფერ შუაში არ არის გელბახიანი. სვათაშორის ბოდიში უნდა მოუხადო ორჯერ ვალერი გელაშვილი, ისეთი კაცია საჩხერეში აღარ ჩამოესვლება და რა მომივიდეს რაც ამომცრა. გელაშვილი კიდი გენიალური პიროვნებაა, ძალიან უყვარს კაცსა და ძალიან უყვარს საქართველოსაც. გელაშვილი ორგზის პარლამენტის წევრი გახდათ. ბოლო პარლამენტიდან 2500 წელს ვადამდე შეუწყდა უფლება მოცილება, რადგან პირადად დაუპირისპირდა სააკაშვილს. ამ დაპირისპირების გამო მას დღისით ყველა თვალწინ დახსნენ, ნიღბიანი პირები და მთელი სისასტიკით გაუსოდნენ. მაშინ იგი დლივს გადაურჩა სიკვდილს. დღეს ჩვენთან ერთად ახლა იგი კვლავ აპირებს პოლიტიკური საქმიანობის გაგრძელებას. ეს არის ძალიან მაგარი, ძალიან მებრძოლი, ძალიან გაუტეხავი კაცი და აუცილებლად ხაშურში მოიპოვებს მაჟორიტარობის კანდიდატს და აუცილებლად დაეხმარება თავის ქვეყანას აღვაებაში. კასში გვეყოლება მაჟორიტარობის კანდიდატი დავით ონოფრიშვილი. ონოფრიშვილი გახლავთ ეკონომისტი პროფესიით, პროფესორი გახლავთ ის მეცნიერია, კოლუმბიის უნივერსიტეტის მაგისტრი, ყოფილი ფინანსთა მინისტრი. საკმაოდ დიდი რეგალიები აქვს, ასეთი ხალხი პარლამენტში აუცილებლად ჭირდება და ვეფიქრობ, რომ მას ხარ დაუჭერს და ის აუცილებლად გაიმარჯვებს. და მაინც შეგახსენებთ კიდევ დამატებით ონოფრიშვილზე, რომ ძიმე დროსაც კი თავისი პარტიის ნებით გამოირჩეოდა. იმითაც არის გამორჩეული, რომ ამ მინისტრის თანამდებობიდან საკუთარი სურვილით გადადგა, ესეც დასაფასებელია მისი პრინციპულობა ახაც. კარელში გვეყოლება ლერი ხაბელოვი. გამორჩეულია ლერი თავისი მოქალაქეობრივი პოზიციით და სამართლიანობით. ერთ-ერთი ყველაზე ტიტულოვანი ფალავანი გახლავთ. მოჩიტავე მრავალგზის სოფლიოს, ევროპის და ოლიმპიური ჩემპიონი. წლების განმავლობაში იყო საქართველოს ოლიმპიური კომიტეტის ვიცე-პრეზიდენტი. ვახტანგ გორგასლის და ღირსების ორდენის კავალერი. და არის ხუთი შვილის მამა სამამდროულად. მაგარი კაცი. და ბოლოს კიდევ ერთხელ დიდ მადლობას გადაგიხდით აქ მოსვლისათვის, რომ ესეთი დიდი მუხტი აჩვენეთ. აჩვენეთ, როგორი მოუდრეკავი და შეუდრეკელი ხალხი ხართ ქართველები, რომ არაფრის არ გვეშინია და მე გპირდებით ოქტომბრამდე მთელ ქვეყანას ერთ მუშტად შევკრავთ და აუცილებლად გავიმარჯვებთ ოქტომბრის არჩევნებში. ოქტომბერში არჩევნებში გავარჯვებით, ჩვენი ოცნებების ასრულება იწყება. მაგრად დავდგეთ. ჩვენს გამარჯვებას გაუმარ ჯოს! გაუმარ ჯოს! გაუმარ ჯოს! გაჩიდებები ძალიან უმარხართ. გამარჯვებას დაელოდეთ.